და უცხოეთის დღის მთავარი ამბები სირიაში ცნობილი იაპონელი ჟურნალისტი მოკლეს 45 წლის მიკა იამამოტო ალეპოში შეიარაღებული დაპირისპირების შედეგად დაიღუპა. გავრცელებული ინფორმაციით რეპორტიორი სამთავრობო ძალების ტყვიას ემსხვერპლა. სირიამდე ჟურნალისტი მსოფლიოს სხვა ცხელ წერტილებშიც მუშაობდა. 2003 წელს ის ბაღდადში ავიაერიშს გადაურჩა. მიკა იამამოტოს მშობლები სამძიმარს ტელეფონით იღებენ. შვილის ცხედარი თურქეთიდან იაპონიაში ჯერ არ ჩაუსვენებიათ. მისი დაღუპვის შესახებ მათაც ისიციან, რაც მედიაში ვრცელდება. 45 წლის მიკა იამამოტო სირიაში კონფლიქტის გასაშუქებლად მეუღლესთან ერთად იმყოფებოდა. აზუტაკა სატო ჟურნალისტებს მეუღლის ჟილეთში ნატყვიარს აჩვენებს და მომხდარის დეტალებს იხსენებს. I couldn't save her. მიკა ჩემგან მარჯვნივ 2-3 მეტრში იმყოფებოდა, როდესაც მოულოდნელად 20-30 მეტრის დისტანციიდან ცეცხლი გაგვიხსნეს. ინსტინქტურად მარცხნივ გავიქეცი უკან, რომ მოვიხედე მიკა არსად ჩანდა. ცეცხლის შეწყვეტამდე მე ამბოხებთან ერთად თავს შენობის ბოლო სართულს ვაფარებდი. მოგვიანებით მიკას ცხედარ საავადმყოფოში მივაგენი. როგორც ჟურნალისტები ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ წინა ხაზზე ვიყოთ, რომ მსოფლიოს დავანახოთ, რა ხდება სირიაში. ეს ჩვენი პასუხისმგებლობაა. იაპონელ ჟურნალისტებთან ერთად ალეპოში ორი არაბი კოლეგაც იმყოფებოდა. მათ თურქეთში უსაფრთხოდ გადასვლა მოახერხეს. სირიის ოპოზიციის ინფორმაციით ალეპოში სამი უცხოელი რეპორტიორის ბედი ამ დრომდე გაურკვეველია. ოფიციალური ტოკიო ჟურნალისტის მკვლელობას გმობს. ქალი ჟურნალისტი მიკა იამამოტო სირიის თავისუფალი არმიის წარმომადგენლებთან გადაღებაზე იმყოფებოდა, როდესაც ორ მხრივ სროლის დროს სასიკვდილოდ დაიჭრა. მის ოჯახს ღრმა მწუხარებას უცხადებთ. სირიაში იაპონელი ჟურნალისტის დაღუპვის ეს პირველი შემთხვევაა. თებერვლის ბოლოს ჰომსში საომარ მოქმედებებს ამერიკელი და ფრანგი რეპორტიორები შეეწირნენ. სირიის ოპოზიცია საერთაშორისო საზოგადოებას ქმედითი ნაბიჯებისკენ მოუწოდებს. უცხოეთის ქვეყნებს სხვა სიტყვებიდან მოქმედებაზე გადავიდნენ. სირიის ტერიტორიაზე სირიელების გარდა სხვა ქვეყნის მოქალაქეების სისხლის იყვება. არასამთავრობო მედია ორგანიზაციების მიხედვით სირია ჟურნალისტებისთვის სამუშაოდ ყველაზე სახიფათო ადგილია. ბოლო 17 თვის განმავლობაში კონფლიქტის გაშუქებისას სირიაში მედიის 8 წარმომადგენელი დაიღუპა. ომი სირიაში ძალადობის უკვე არნახულ მასშტაბებს აღწევს. დღეს გამთენისას ბაშარ ასადის არმიამ ქალაქ ალეპოსა და მისი შემოგარენის საავიაციო დაბომბვა განაახლა. პირველადი მონაცემებით დაღუპულია 9 მშვიდობიანი მოქალაქე, მათ შორის ბავშვები და ქალები. შეიარაღებული კონფლიქტი სირიის რეჟიმსა და მეამბოხე ოპოზიციას შორის უკვე 17 თვეა გრძელდება. გაეროს მონაცემებით დაპირისპირებას უკვე 20,000-ზე მეტი სირიელი შეეწირა და 10,000-ობით ტოლული ქვეყნიდან გაიქცა. ორი წლის წინ აღმოჩენილი ლეონარდო და ვინჩის დაკარგული ფერწერა $182 მილიონად შეფასდა. ხელოვნებათა ცოდნე რობერტ საიმონმა გენიალური მხატვრის ხელწერა ამოიცნო და ექსპერტიზა ჩაუტარა. სალვატორ მუნდიასე ეწოდება ნამუშევარს, რომელიც საფრანგეთის მეფე ლუი მე-12-ემ ლეონარდო და ვინჩის 1506-1513 წლებში შეუკვეთა. მოგვიანებით ნახატი ბეკინგემის ჰერცოგმა აუქციონზე შეიძინა, შემდეგ კი ტილოს კვალი ქრება. ფერწერა 1900 წელს კვლავ გამოჩნდა და ის ბრიტანელმა კოლექციონერმა სერ ფრედერიკ კუკმა შეიძინა 1958 წელს. კუკის თავმომავლობმა იგი 45 ფუნტ სტერლინგად გაყიდეს.